ცაგერის მუნიციპალიტეტში აისი ჯგუფის სოციალური სადაზღვევო პაკეტის მფლობელ მოსახლეობას თბილისისა და ქუთაისის კლინიკებში სამედიცინო მომსახურებაზე უარს ეუბნებიან. მოსახლეობის თქმით პოლისით მხოლოდ ექიმთან კონსულტაცია შესაძლებელი. თუმცა აისი ჯგუფის წარმომადგენლები ამ ფაქტს უარყოფენ. აისი ჯგუფის სადაზღვევო პაკეტის მფლობელი რაიონში მცხოვრები მოსახლეობა თბილისსა და ქუთაისის კლინიკებში შესაბამის სამედიცინო დახმარებას ვერიღებს. ცაგერის მოსახლეობის გარკვეული ნაწილი აცხადებს, რომ ქალაქში ჩასულებს კლინიკის ექიმები მკურნალობაზე უარს ეუბნებიან. მიზეზად კი იმას ასახელებენ, რომ აისი ჯგუფის სადაზღვევო კომპანია ლაბორატორიულ და კომპიუტერულ კვლევებს არ აფინანსებს. პოლისით მხოლოდ ექიმის კონსულტაციის მიღებაა შესაძლებელი. მივედი სადაზღვევოში და არ დააფინანსეს, თქვა რომ თვითონ იქ მომუშავე პერსონალმა, რომ ამ თანხას არ ჩათვალა სახელმწიფომ საჭიროდ, რომ ეს თანხა ჩამოერიცხა და დაეფინანსები ეს. ნაწილობრივ ვიყენებ და ნაწილობრივ ვერ ვიყენებ, ასე გამოდის. იმიტომ რომ ნაწილი ვერ დააფინანსა. პოლისი გვაქვს თავისთავად, კი, პოლისი გვაქვს და დახმარება გვაქვს იდონ თავისთავად, სოციალური დახმარება, მაგრამ მაგი არ ყოფნის ახლა ამ ბავშვის მდგომარეობას და კონსულტაციებზე გამევიყენეთ, კი, მეზე ვერაფერს. კონსულტაციებზე, ერთ კონსულტაციაზე ნეირობათარგთან გამევიყენეთ, მეზე ვერაფერს გამევიყენეთ. აისი ჯგუფის ცაგერის რაიონის წარმომადგენელმა მირანდა ბაბლუანმა სატელეფონო საუბრისას გაგვიმართა, რომ სადაზღვევო პაკეტის მფლობელს სამედიცინო დახმარების მიღება საქართველოს ნებისმიერ ქალაქში თანაბრად შეუძლია. სახელმწიფო პროგრამის რაც არის მთავრობის დადგენილები, დადგენილებულობს ყველა დახმარებას აბსოლუტურად, ყველა სამედიცინო სერვისი, ქუთაისის და თბილისში. აისი ჯგუფის სადაზღვევო პაკეტის მფლობელი მოსახლეობის ნაწილი სამედიცინო დახმარებისთვის საჭირო თანხებს ხშირ შემთხვევაში რაიონულ გამგეობას თხოვს.